რა ტიპის ვიდეოს აკეთებ ძალიან მნიშვნელოვანია. არ უნდა გაჩერდე, რისკებს არ უნდა შეუფშინდე. ახალი სიტყვა იყო ქართულ YouTube-ში, ინტროვერტი ადამიანი ვარ, კომუნიკაცია მიჭირდა ხოლმე ყოველთვის ადამიანებთან. უფრო მარტო ყოფნა სიამოვნებდა ყოველთვის. სოსო ნებიერიძე, სოსო Around the World, მოგზაური და მეწარმე. ადამიანი, რომელმაც მილიონობით ქართველს მისცა შანსი, მისი კონტენტის მეშვეობით სამყაროს გარშემო ემოგზაურათ და შეეცნოთ სხვადასხვა ქვეყნების კულტურა. კაცი, რომელმაც ჰობი აქცია მაღალ შემოსავლიან ბიზნესად. მას არსად უსაუბრია საკუთარ თავზე ისე, როგორც აქ. ხალხის რეაქციები იმდენად დადებით ზეგავლენას ახდენდა ჩემზე, რაც უფრო იზრდებოდა გამომწერების რაოდენობა, მით უფრო კვდებოდა ინტერესი ჩემი ბიზნესისადმი. რთული იყო ის, რომ ხშირად მიწევდა საზღვარგარეთ ყოფნა. ალბათ ერთადერთი იყო, ვისაც ჯეროდა, რომ ამ საქმიდან რაღაც გამოვიდოდა. შენ გულთან იდგა შენი მეორე. ყველაფერს, რასაც ვაკეთებ და რაც მაქვს დასწავლი, მაქვს ჩემი. მონტაჟი, გადაღება. გსიამოვნებს? ძალიან.